Madlot me gobre borom gwirtebit. Sa intereso musal me bebiem, kam ar gjoba usurot e rtmanec. Cotat sta te avicot. Ogi salme batonu avtandil, mi ve salme bihueles. Amar Giobu Vatonu David. Გამარჯვებით მეგობრებო. Სიკეთით გამარჯვებით. Სიკეთე თქვენს ოჯახებში, სიკეთე თქვენთან და სიკეთით გამარჯვება ჩვენ სამშობლოში. Ოდი დავილაპარაკოთ გულახდილად ბევრ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აშკარაა რომ მე ფიქრობდი რომ ჩვენი ეს საუბრები ჩვენ ძალიან ესე იგი გვაახლოებს ერთმანეთთან, ასეც არის რა თქმა უნდა. Magram zogierti, romelis gwirteba shemdgomshi da programebs aritsnobs. Iseti komentarebi ketsdeba rom esegi ashkarats informatsiis svadasva doneze vart da am dros sakme tsin verzava. Ekhla tvit gvema da saubari imaze rom aesi ar varga, isi ar varga, esi ar gamova, isi ar gamova da ase shemdgom es qvelaperi ari sashineleba. Chven rats upro ai depresiv un gomare uba ceau că ne tau sta cu ecneva, imaze romai rau knati se vergava ketet. Ce un gult spelat sau grupt vert rameze rom, dau cit Facebook is amara, da am ito gult spelat eu ne bit ce un smegubripsum, is programe bi romele cu ecne ba ce un tane, tu ce un isar tu programe bi, mașin dau de getertă, da carar la parak imaze rom, e la vinme ai vitirot, da vitsot sunotro, arbișe ben în televizie, și rabin da în televizie, și romele psat, nu mai kit ca romel. Romel Taucanac, iseti adamienebi dganan, gronimsats taviant politikuri miznebi aktu da, isini kidi 1000 filmestan gaertianebulia. Saertod es televiziebi sakartvelosvis ubedurebat iktsa, imiton rom tken tsarmovidginet rom ekhla movikitkhet dges erti 100-de adamiani, romelis martlas mimachinia rom am kveqnisvis gamorcheuli pirovnebaa da rodesats romelime saelcho atarebs ghonizebas, unda miitsvios is khalki, magram mat aravin aritsvebs, magram იმ ხალხს, რომლებიც არც ნარკოტიკებისგან არიან თავისუფალი, არც კიდე ოლიგარქიისგან არიან თავისუფალი, არც კიდე მძიმე და ცუდი ენისგან არიან თავისუფალი, ამათ იწვევენ. ეჭტოებს ყველაფერი ეს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ამას ყველაფერს ეჭვით უყუროთ, უბრალოდ გვინდა ვთქვათ, რომ რეალურად რა ჩვენს ქვეყანაში მდგომარეობა დღეს იმაზე უარესია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. Და იმის გათვალისწინებით, რომ ევროპა, ამერიკა ჩვენი ადამიანების მენტალიტეტი არ იცის,
და იმ ადამიანების განწყობას ერთნობა, რომლებიც აიყვანეს თავისთან, გაწვნეს, თავი ჭკუაზე მოიყვანეს და ახლა ისინი რასაც წერენ იმას უერთნობიან, ეს არ არის საქართველო. საქართველო ცოტა სხვანაირად უყურებს თენდრიკ პრობლემებს და მე ყველაზე მეტად გული რაზეც მწყდება არის ის, რომ ესე იგი რეალურად ის მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ ევროკავშირმა თუ ამერიკამ თუ სხვა ჩაგვაყენეს ჩვენ დღეს გაცილებით უფრო მეტად გვაცილებს ევროპას და ამერიკას და აქეთ ნურაფერს მოგვაბრალებენ ჩვენ უფრო მეტად გვაცილებს ვიდრე თქვათ გაახლოებს და ნუ ეს რეალობაა უკვე ჩვენ ამის უარყოფა უკვე წარმოუდგენელია მე ისიც კი მგონია რომ ეხლა ყურით რეალურად გავყვეთ ყველაფერს აი გულახდილი საუბრის დროს ჩვენს ბევრი რამ გვაქვს ერთმანეთთან სათქმელი იმისა რომ ვინმეს მგონია რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და ვიღაცას მხოლოდ აი უნდა უყუროს ეს ან რაღაც ერთი ორი რამე გააზიაროს. ესე არ ხდება ბატონებო. ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ სუსტები ვართ თუ ძლიერები ვართ. სუსტები არიან და ქვეყნისთვის უბედურება არიან ფულით სავსე პარტიები და ის ადამიანები რომლებიც ფულით ფინანსდებია გარენდან თუ შიგნიდან. ჩვენი სიძლიერე არის იმაში რომ აქ სუფთა ადამიანების ერთობაა. Da subta ადამიანების ერთობის დროს არავიზე მინდობა არავინ ბელადი არ არის და არავინ კიდე მილიარდერი არ არის ჩვენ ყველანი ერთად ვართ ხელებს ვკრავთ როგორც იტყვიან სუფთა ხელებით და მივდივართ წინ ყველა განწყობა ჩვენი ინტელექტუალური რევოლუციის პროექტი რომ დავწერეთ პროგრამა რომ დავწერეთ ყველაფერი ჩამოყალიბებულია იქ და ეხლა თუ ამას კარგად ვნახავთ ეხლა აი მაშინ მივხვდებით იმას რომ ჩვენ ვთქვით გარკვევით ვთქვით რომ პირველი თუ არ შეიქმნება ერთი სერიოზული სახალხო ტელევიზია რომლის მეპატრონი არ იქნება არავინ და 4%-ზე მეტი მილიარდები რო გადაიხადოს არ ექნება არავის რომლის მეპატრონეც იქნება ხალხი და ნებისმიერ პიროვნებას ერთლარ შეიტანს თუ 10-ლარს თუ 20-ლარს ექნება უფლება რომ გამოვიდეს თავის მოსაზრება თქვას ანუ ნამდვილად სახალხო ტელევიზია ეს კონცეფცია ჩამოყალიბდა და არის ეს მთავარი ამას ვერ გავაკეთებთ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უღალატეთ ერთმანეთს, უღალატეთ საქართველოს და უღალატეთ იმ პრინციპებს, რომელიც დღეს ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია. ეს არ არის ჩემი მოსაზრება, ეს მოდის დიდი მერა ბერძენიშვილისგან, რეზო ჩხეიძისგან, არნოლდ გეგეჭკორისგან, ანზორ ერქომაიშვილისგან. არ არიან ისინი დღეს და გაცილებით მეტი პასუხისგებლობა გვეკისრება ჩვენ, რომ ამ ადამიანებს რომ მიაჩნდათ, რომ ამის გარეშე ვერ წავალ წინ და რა გახდა ეხლა რომ თუნდაც ჩვენ თქვათ აი აგერ 10 15 20 100000 კაცი ეს გუნდი რომელიც ჩამოყალიბდა ამ ემაზე ნუ ესე იგი ვიმეორებ რომ ყველამ რომ ერთმანეთთან ვიმუშაოთ და რაღაც დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით ჩვენ სასწაულს მოვახდენთ ერთმანეთს ნუ უყურებთ ვიღაცა ნუ გონია რომ სხვა გააკეთებს ამას აქ არის უმნიშვნელოვანესი რამ ბატონებო მეცნიერთა კონგრესს აქვს ქვეყნის შეცვლის პროგრამა ეს პროგრამა დებს ნახეთ ინტელექტუალურ რევოლუციას შედით ამ იმაზე თუნდაც დავდებ მე ახლა ამ გადაცემის შემდგომ აი აქ დავდებ და ნებისმიერმა ნახეთ სადაც არის ჩამოყალიბებული პრინციპები სადაც ნებისმიერ იმას უდააჭერთ ხელთ გადახვალთ იმ პროგრამაზე გადახვალთ პროგრამაზე გზა ცივილიზებული სახელმწიფოს გემინიშნებულია დააჭერ ხელს შეხვალ წაიკითხო მთლიანად პროგრამას დააჭერ ხელს მეორე იქ ახალი განზომილება რა შევცვალოთ რო განდარჯოს გადავჭერთ შედიხარ ჩინით რას ნიშნავს ხალხი წერილი შევდივარ ჩიკ რას ნიშნავს ყველაფერია ჩამოყალიბებული თავიდან ბოლომდე არ არსებობს დღეს მეორე გუნდი ხელისუფლების ჩათვლით რომელსაც ჰქონდეს დეტალური პროგრამა მოქმედების ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი სიმდიდრე რა უნდა ჰქონდეს ბატონებო მე მაშინ უხერხემლონი ვიყოფილვარ ჩვენ თუ ვთქვათ აი ასეთი სერიოზული პროგრამა შექმნეს მეცნიერება დავდეთ ჩვენ ეს პროგრამა და ეხლა ლაპარაკია იმაზე რომ ესე იგი თქვენ ხედავთ იღებენ ფულს გარედან და აქვთ საშუალებები ჩვენ ვერ შევძელით რომ თელს პლანეტაზე მუშაობდეს ტელევიზია რომლის სათავებთან მერაბ ბერძენიშვილის და რეზო ჩხეიძე ვერ შევძელით არ აგობს შენამის საშუალება ა მითხარით ვინმე ვინ ეხმარება და რა 50 და 100 ევრო და ვთქვით რომ 500 კაცი შევიკრიბოთ რომ 100-დან 500 ლარამდე თვეში დავდოთ ნუ თუ არა ვართ 500 კაცი ჩვენს რიგებში რომ ამ ეროვნულ საქმესთან დავდგეთ გამოაკვეყნეთ პრინციპები ჩამოაყალიბეთ ყველაფერი ეს უმნიშვნელოვანესი და უპრინციპულესი საკითხია ჩვენ ვამბობდით იმას რომ არის პროგრამები არის საჭიროა ვთქვათ შექმნილია საფუძველი და საჭიროა ტელევიზია რომელიც თელ მსოფლიოზე იმუშავებს 30000 ლარი მარტო იმას უნდა რომ ჩაერთოს და ყველა ოჯახში შევიდეს საქართველოში დაკიდულია ანტენა ჩვენი აი იმაზე რომ დგას აი ფუნიკულიორზე
და 23000 ლარი უნდა გადავიხადოთ ყოველ თვიურად, რომ ყველა ოჯახში შევიდეს, არ მოგიდგენია? მიყიდეთ, მიყიდეს ვიღაცას და 23000 ლარია საჭირო. თელ მსოფლიოზე რომ გაფრიდე მერე და აზერსაცი ან თურქსაცი ან იმაზე დაჭდე, იმას 23000 დოლარი უნდა იანგარიშეთ. ეს 30000 ლარს აჭარბებს მარტო ის, რომ თქვა ტელევიზია 25000-ია ზუსტად, რომ სიკნეტი, მაგთი, ყველაფერი ეს გადაიხადო და 25000 ლარი მარტო ამას უნდა. ჩვენ მითხარით, ვაქვეყნებთ ამას, ვინ რა შემოიტანა, როგორ 10000 ლარი რო დავდოთ, 100000 მაგაცმა და გაუწიოთ მეგობრობა, მე ყველა თვეში ერთხელ რო დავდოთ 1 ლარი და ეს ანგარიშები გამოქვეყნებულია, რა თქმა უნდა სასწაული შეიძლება მოხდეს. და თანაც ეს ტელევიზია ჩვენი ხო არ არის, ხედავთ აგერ ქალბატონი ლუარა ნიჟარაძე და ემიგრანტები როგორ იყენებენ თქვენში, ორჯერ გადაცემა მიდის და სასწაული ისა აქვს, ნახვა აქვს როგორც ტელევიზიით, შემდგომ ისე. ეს ყველასია, ყველასი იქნება, ეს ნებისმიერ პიროვნებას თუნდაც ჩვენ წინააღმდეგ გამოდიოდეს, ექნება საშუალება გამოვიდეს. ეხლაც დღესაც გამოდიან იქ ადამიანები, რომლებიც არიზიარებენ ზოგიერთ ჩვენს მოსაზრებას, მაგრამ ამას ნიშნავს დემოკრატია, რომ ის კი არა ჩვენი ხალხი და ვინც ჩვენს იმას იზიარებს, არა პირიქით, ყველაფერი მოისმინონ. თქვენ შეხედავთ აგერ, რომ შეიქმნა ტელევიზიები, არ კითხულობთ იმას, საიდან აქვთ ეს ფული. ახალ შექმნილ ძველ შექმნილებს ფო ტელევიზია, რომელსაც თანაც ხალხი არ დგას უკან და მას ფული აქვს, იმის მიმართ ნდობა უნდა იყოს ნული და იმ პარტიის მიმართ, რომელიც იქ დგას, იმის მიმართ ნდობა უნდა იყოს ნული. თუ ქვეყანაზე ვფიქრობ, თუ ქვეყანა გვინდა და ჩვენ ვიკითხავთ აქეთ ნოტაციებს, ძალიან კარგად ვიცი მე, რომ შემოატანინეს აგერ ერთ-ერთ ტელევიზიას 30 მილიონი დოლარი შემოიტანა 2-3 თვის წინ რუსეთიდან და შემოვიდა გამართული აქვს ტელევიზია. ვიკადროთ ეგეთი რა? ასე წავიდეთ? მე ამაში ვერ გამოვადგები ვერავის. მე ეგეთი რამე არ შემიძლია რო გავაკეთო. მე ესეთი რამე რომ ეკადრებინა ბიძინა ავანიშვილის ფული მონაგონი იქნებოდა, ჩემოდები დადიოდნენ ჭიათურა ზესტაფონის ამემაზე, მაგრამ ჩვენი სიძლიერე, თქვენი, ჩემი და ყველა სიძლიერე არის ის, რომ ჩვენ სხვა ხალხი ვერ ვხდებით ერთმანეთთან. ვინ რა არ უნდა ილაპარაკოს, უშიშრად ვდგევარ ჩვენ და ლაპარაკობთ იმას, რომ არა ბატონებო, თქვენ ვერაფერს აბსოლუტურად ნახავთ სექტემბერ-ოქტომბერში, როცა ქუთაისში იქნება შეხვედრა და იმას 58-ს დავასახელებთ, რომელიც დღესაც კიდევ შეძლო იმ პერიოდში, რომ და ჩვენ გაკეთებული როგორ ვაკეთებდით ამას, როგორ და მეცნიერულ პროგრამებს და მეცნიერების მონაწილეობით. დღეს არის გაკეთებული უმნიშვნელოვანესი 50 პროგრამა, 6 თვეში ქვეყანა შეიცვლება. ჩვენ ხო არ ვამბობთ იმას, რომ ჩვენ მივიდეთ, ჩვენ ვამბობთ, რომ მოისმინეთ, ნახეთ, გააკეთეთ. მარტივი პროგრამებია ხომ ესენი? თუნდაც იმ ხიზნები რომ ვამბობენ, ჩვენ ხარს უჭერთ და რატომ ხარს უჭერთ ამას? ჩვენ ვამბობთ, რომ ვინც არის წასული ქვეყნის გარეთ და ბანკებში ვალები აქვს, ხელისუფლება უნდა გაუნულოს, ვისაც ამ ხნის განმავლობაში გარკვეული თანხა გამორიცხული აქვს თავისი ოჯახისთვის თუ ბანკისთვის. გადაარჩინა ის ოჯახი, რომ გადაარჩინა ჩვენი ბიუჯეტი გაივსო ამით. პრაქტიკულად ჩვენთან ხო არაფერი არ იწარმოება, ან სესხებით გადის გზები, კეთდება რაღაც სესხებით, ეს შემოდის სესხები, რომელიც 22 მილიარდს გადააჭარბა. ბატონებო, ჩვენ ვიღუპებით ხალხო, ადამიანებო, გეუბნებით რა, მოვიდეთ აზრზე რა. რატო გელაპარაკება ევროკავშირი ცოტა ხმამაღლა? იმიტომ რომ 1-2 მილიარდი კი არა გვაქვს ვალი, 22 მილიარდია უკვე ვალი. ხო არ შეიძლება გითხრათ, წად დაგვანებეთ თავ ფული გადაგვიხადეო, როგორც აბერძნეთს უთხეს. ვინა ვისა აქვს ამის საშუალება? 22 მილიარდი ჩვენი ბიუჯეტის ორჯერ მეტი ბიუჯეტია წლის, ვიდრე ჩვენ ვალი გაგვაჩნია დღეს. იღებენ და იღებენ ვალებს ეს ხელისუფლებები და იმას, ესე იგი 2-3 მილიარდი იყო 2003 წელში და დღეს 20 ანუ წელიწადში იზრდება საშუალოდ 1 მილიარდი დოლარით სახელმწიფოს ჩვენი ვალი, ბატონებო. და ყველაფერი ეს გზა არის, ყველა რაც კეთდება, ესენი კომუნიკაციები და ესენი ძირითადში სესხებით არის, არაფერი. და ამის უკან დგას კიდე უდიდესი კორუფცია. ჩვენ სხვა რაღაცები, ამიტომ გვინდა რომ სექტემბერში ყველაფერი ამისი ანალიზი გაკეთდეს და უთხრათ ამას. ახლა ჩვენ წავიდეთ იმ გზით, ბატონებო, თქვენ ეს გინდა დავემსგავსოთ იმათ, რომ ფულის აღება. როგორ ფიქრობთ თქვენ ეს მიტინგები, რომელი სტარდება, ან ხალხი რო დადიან ამ ბაჭზე? ჩვენ გაზეთი ვერ დავსტამბეთ, 10000 ლარი რო დაგერიგებია ამისი, ისა არა გვაქვს და ამათ მილიონობით ლარი დასტამბეს უკვე აგერ ყველაფერი და ნებისმიერ მანქანაზე დებენ და გინებაში არიან ძღოლები, რომ ნახავენ ამას ყველაფერს. ისეთი რამეები წერია, რატომ? იმიტომ რომ ფული აქვთ და ფულს რო ხარჯავენ, ორი იმდენს იღებენ და იმის ნახევარს ხარჯავენ. ჩვენ რასაც ვიღებთ, სესხს ვამატებთ მასზე, სესხს. და
ვაკეთებთ საქმეს, იმიტომ რომ ეს ქვეყანა სჭირდება, თქვენ გჭირდება, ჩვენ გჭირდება, ყველა სჭირდება, ჩვენს ოჯახებს სჭირდება, სიტუაცია უნდა შეიცვალოს ქვეყანაში. სიყალბემ, რომელშიც ცხოვრობს ამდენი ხანია ქვეყანა და კორუფციამ, მოგიყვანა ჩვენ ამ მდგომარეობამდე. საშიშ ზონაში შევიდა ქვეყანა, საშიშ ზონაში. Dres ყველა გამოდის და ლაპარაკობს იმის თაობაზე, რომ მე ამ თემას კიდე დაუბრუნდები მერე, რომ ჩვენ თუ გვინდა, აი ერთმა პიროვნება გუშინ გააკეთა, რომ მე მგონი რაღაც სააგენტოა, სააგენტო არა, აი საგაბელო ტელევიზია და უთხრა საგაბელო ტელევიზიის ხელმძღვანელს, მე მინდა ქართული ტივი უყუროო, თუ თქვენთან ქართული ტივი არ არის, მივდივარ და ჩემ მეზობლებს მიმყავსო. Im televiziei schemzgonelam, schemzgonelma dareka televiziei, ce zic, im sagabilo schemzgonelma dareka televiziei, da tviton, da da ca se clada, hoheda, ertma, rigitma, adamian, ma șezlu, amis gagateva. Ce vigața gazet zgamușeba și da vehmaros, vigața mis da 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 rigiba și da vehmaros, vigața sagabilo obșiru gavertian de tvelgan, tvenisin, ig da vehmaros, vigața elementarul finanțevit da ehmareva, vigața ragața da aia se. Unde aba ჩვენ mașin, tu isetive, gauhtebit, როგორიც ისინი არიან, ისევე ვიქნებით მართული გარედან. Modis, ქვეყანა ვინმე და გვეუბნება, გადასარევი ხალხი ხართ, თქვენ და ჩვენ მზად ვართ, რომ აი, რაღაც ფიღუნ დადეგით ჩვენთან, ჩვენ არავისთან ავდგებით, ჩვენ დგევართ საქართველოს მოსახლეობასთან, ჩვენ დგევართ ემიგრანტებთან, ჩვენ დგევართ ხალხთან. Გამორიცხულია ბატონებო. Ასეთია განწყობა ყველას, მაგრამ ყველას ვეუბნები. Სადაც თემურ შაშიაშვილი დგას, ესევია ერეკლე შონიამ და ყველამ აი ასე თქვით ჩვენ, სადაც ჩვენ დგევართ. Იქ ვერ შემოვა ოლიგარქი, ვერ შემოვა იქ. ფული ვერ შემოვა ოლიგარქის. Ვერავინ ვერ გვიყიდის ჩვენ. ესაა ყველაზე დიდი სიმდიდრე. ქვეყანა დააქცია სწორედ იმან, რომ ესე იგი გარკვეული პარტიები და ყველანი იყიდეს. Vin upro uaresia, vin schidulop, vin schideba, vin schidulop, zic, ari, risi schidua ceileva, schidulop, simas, risi schidua ceileva, da, ichida, vin zenea veneșulma, ichida partie. Partie, rumeli, zic, ideba, imas, pasia, absraime, gavi, ide, cven, argavi, ide, te-a tăcut, când geratul, isin, imdenaj, cu ea nebiarian, cvenze, რომ ბიძინა ივანიშვილი სისინი უნდა და თქვა ესენი არა მე არ წამდა ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში და ვთვლიდი რომ ქვეყნისთვისაც უბედურება იქნება და საკუთარი თავისთვისაც უბედურება იქნება მაგრამ ხაერი ვით საჭიროა როგორც მეწარმე და ბიზნესმენი რაც არის წინ კაცმა არ უნდა გააკეთო ეს მე ვერ გეტყვით ის მართალია თუ არა გუში ბათუმში 1% თუ მართალია ეს ამის არ უნდა ვაპატიოთ არავის რას ნიშნავს ვინმე შედის და ტელეფონები ჩამოართონ და ხალხი კედელზე მიაყენონ და რაღაცა რა უბედურება რომელ ქვეყანაში ცხოვრობ სადავარ ჩვენ რა არის ყველაფერი როგორ აგივარდა თავში როგორ ასე იყო სააკაშვილის დროს სადაც მიდიოდა და რაღაც საშინელ მდგომარეობაში აყენებდნენ ხალხს იგივე ეს მდგომარეობა ჩვენ გვექცევიან ესენი როგორც აი მონებს აი ასე გვექცევიან ამას უნდა დამსხვრევა ამგენის ყველაფერი საჭირო ამის დამსხვრევას ვერ გააკეთებ თუ გაიყიდები ჩვენ ხმამაღლა ვამბობთ, ჩვენ არ ვიყიდებით, ვერ ქიანდებით თქვენთან ერთად. Და მოდით ვიყოთ, მეც ვდებ ერთ ლარს, შენც დადე ერთი ლარი, ვიღაცა 100 ლარს დებს, ვიღაცა 500 ლარს დებს, ეს ყველაფერი ცნობილი იყოს, ვინ რა გააკეთა და მოკიდოთ ხელი იმას, რომ 150000 ლარი ჭირდება, რომ ტელევიზია გქონდეს ძალიან ძლიერი და რაღაცას აკეთებდეს კიდე მეცნიერთა ისე ჩვენ გვაქვს 5-6000 ლარი. ეგა როგორ ფიქრობთ თქვენ 150000 ლარის ნაცვლად თუ 5-6000 ლარი გაქვს? შეძლებს 5-6000 ლარი გააკეთოს 150000 ლარისა, ვე? 150000 ლარს რომ ვამბობთ, ეს 42-ჯერ ნაკლებია, ვიდრე სხვა ტელევიზიები ხარჯავენ თვეში. ამას აკეთებ, ვაკეთებ ჩვენ, ანუ ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ ერთი ლარი ტკეთდება 42-ჯერ, 42 რასაც ხვები აკეთებენ 100 და 200 ლარით, იმას ჩვენთან აკეთებს 1 ლარი. Და ნუ ახლა რა უნდა შევძლოთ მეტი, რა უნდა იყოს? ეს არის ღირსება, ეს არის წესიერება, ეს არის პატიოსნება, ეს არის სისუფთავე, ეს არის ის, რა ჭირდება ქვეყანას, რა ჭირდება ქვეყნის მომოვას. Რა გახდა ბოლოს და ბოლოს ამდენი ადამიანი ვართ აგერ და შევძახოთ ერთმანეთს და ვთქვათ რომ მოდით ხალხო რა დავდგეთ და მივეხმაროთ ამას. მე ახლა რა უნდა გითხრათ თქვენ რომ ვთქვათ აი ეგერ ესე იგი ამისინ ნახეთ აგერ ალოიზ მიზანდარის რაღაც წარმოუდგენელი ბიჭუნათა კაპელა შექმნილი და ვერ განზრეულა, ვერ წასულა, ვერსად, არადა მსოფლიო იმას მოიპოვებს სახელს, რომ გავიდეს, იმას არავინ არაფინანსებს.
Arapi naseben, ისეთ ვინმეები მოვიდნენ ჩვენთან, მეწარმეები, ბიზნესმენები, ამას არ ვაშვებიან, არაფინანსებენ. Აბსოლუტურად არაფერს. Მაგრამ თუ ვინმე დაურეკავს და ვინმე ოთხოვო კიდევაც რაღაცა წიგნია გამოსაცემი, ჯერ უშიშროებაში მივა. Ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ რამდენიმე რომელსაც ბატონმა ვახში ჟვანიამ გადაცა რაღაც წერილი და უთხრა, რომ 100-დან 500 ლარამდე უშიშროებაში მიიტანა ჯერ. Რომ უშიშრო, კატასტროფა ეს ქვეყანაში ბატონებო, ეს დასამსხვრევია ყველაფერი. დასამსხვრევია, როდესაც ადამიანები ისე დაშინებული არიან, რომელსაც 100 და 200 000 ლარის გაცემის პრობლემა არ აქვს თვეში, იმდენიე აქვს ნაკაფი და 100 და 500 ლარი აიღე და თვეში მერაბ ბერძენიშვილის და ამ დიდი ტიტანების დაწყებული საქმეს უშიშროებაში მიდის, უკითხოს, მივეხმარო თუ არა ამას, რას ეტყვიან ახლა ეგ როგორ ფიქრობ? Ეხლა რას ეტყვიან და ეტყვიან იმას, რომ არავის არაფერზე არ მიეხმაროთ, მიეხმარეთ მხოლოდ და მხოლოდ ან ნაციონალურ მოძრაობას, აცნობა ან ოცნებას. Და ამთავრებულია ყველაფერი. Ჩვენ ხო ამისი არ უნდა გვეშინოდეს და ეს ყველაფერი უნდა მოვაწესრიგოთ, ბატონებო. ეს ხვანაირად წარმოუდგენელია. დღეს ხედავ ჩვენ როგორ მდგომარეობაში აღმოჩნდით. Ჩვენი ფორმულა რა არის? Მე მეკითხებიან, რომ აი ლექციები ვითხოვარო, რა ლექციები გამოდის, ბატონებო? Კონკრეტული 50 პროგრამა, აი მარტივი რამე რო გითხათ, ერთი პროგრამა რო ადამიანებმა გაიგონ რა არის. Ჩვენ ვამბობთ, რომ რა ფულიც ჰქონდა შეტანილი ბანკში ოჯახს ან მის წინაპარს, ის რამდენი დოლარიც იყო იმ პერიოდში, თქვა შეიტანა პირობიდან ვამბობ 1967 წელში საბჭოთა ბანკში და აღარ დაუბრუნდა უკან. Და ის ყველაფერი აღრიცხული ხო არის, რამდენიც იყო მაშინ დოლარი, იმდენი დოლარის შესაბამისი ლარი ეკუთმის დღეს, მაგრამ ფულს ხელში არ იღებს. Თუ ის გამართავს რაიმე წარმოებას ან ვინმესთან შევა ალიანსში, ვინც რაიმე წარმოება გამართა, გადასახადის გადახთაში იქნება ეს თანხა გამოყენებული. ქონდა შეტანილი 100 000, გამართე წარმოება, ვიდრე 100 000 ლარი შენ გადასახდელი რო გაქვს ამ იმიტომ, ანუ ამაზე უკეთეს საქმეს ერხარდის ძალიან კარგი, რომ შემოტანილი იქნა, ანუ ასეთი პროგრამა არის, უამ 50 პროგრამა ისეთი, რომ ქვეყანა ამოისუნთქავს, მოტივირებული გახდება ყველა, რომელ თეორიებზია ბატონებო ლაპარაკ? თეორიები კი არა, ჩვენ ვართ პრაგმატული ადამიანები. Მე ვიყავი ქალაქის მერი, არაფერს ერთ თექს არ ვიღებდი თბილისიდან და ვიმეორებ აგერ და პასუხობ თამამაზე 4-ჯერ 5-ჯერ მეტ ხელფასს იღებდა მასალებელი ქუთაისში ვიდრე თბილისში. პროფესორი იღებდა 4-ჯერ 5-ჯერ მეტ ხელფასს ვიდრე თბილისში. საწვავი იღებდა 3-ჯერ იაფი ვიდრე თბილისში. ავტობუსი იღებდა 2-ჯერ 3-ჯერ იაფი ვიდრე თბილისში. ვისაღები გამოსები არისო უნივერსიტეტებში და სხვა რაღაც, ამას ჩამოვთვლით, იმას 50 ამას რო გავაკეთებ? რატომ? იმიტომ რომ წესიერება როცა არის, პატიოსნება როცა არის და მეცნიერები აკეთებენ საქმეს, ყველაფერი შეიცვლება მომენტალურად. დღეს კორუფცია ჭამს ყველაფერს და სიყალბე ჭამს ყველაფერს. 30 წელია ვესმის ქვეყანაში. ყველა ხელისუფლება ამბობს, ჩვენ მუშაობთ კარგად, ტყუილია. 30 წელია ყველა ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ დროს მივდივარ წინ, ტყუილია. 30 წელია ყველა ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ ვართ პირველები ამაში, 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 ტყუილია. 30 წელია ამბობს, რომ ჩვენ გავანახევრეთ უმუშევრობა და ისინი, ტყუილია. 30 წელია ყველა ხელისუფლება ლაპარაკობს იმას, რომ ჩვენ შევძელით ის, რომ ესე იგი სიღარიბე გავანახევრებ, შევამცირეთ, ტყუილია. 30 წელია ლაპარაკობენ, რომ გავზარდეთ ხელფასები და ხალხი ცხოვრობს, ტყუილია. მართალი რა არის? 30 წელია ღარიბი უფრო ღარიბი ხდება და მდიდარი უფრო მდიდარი ხდება. აი სამართალი. ამდენ სიცრუეში, ამდენ ტყუილში და კიდე ამ მატყუარა პარტიებს და მატყუარა პოლიტიკოსებს უჭერთ ხარს, მოვიდნენ მეცნიერები, გაბედეს რაღაცის თქმა, დადგნენ და კაცურად, ვაჟკაცურად, ესე იგი არ შეუშინდნენ არაფერს. უგზავნიან ახლა პრემიერს და წერილი არ ძალიან მოკლე, რომ შექმნილი სიტუაცია მოითხოვს იმას, რომ თქვენ შევხვდეთ მეცნიერთა კონგრესს ორშაბათს, სამშაბათს, გაიგზავნებ ეს წერილი და ნახავ თქვენ რა რეაქციას გააკეთებს. ისე 6 წერილია გაგზავნილი აქამდე, წერილი ისინი აბსოლუტურად არავინ, ესე იგი რომელ თანამშრომლობაზეა ლაპარაკი ამ ქვეყანაში. სააკაშვილის დროს ვაგზავნიდი წერილებს ნოლი ყურადღება, იგზავნებოდა წერილებს მეცნიერების, თანაც კონკრეტული პრაქტიკული პროგრამები, ყველაფერი ნოლი ყურადღება. ერე დამახინჯებულა ზოგიერთ რამეს იმაშვებიან თვითონ იგე ნოლი. ეგ როგორ შეიძლება გაგძელდეს ეგრე? აი ამიტომ ვამბობ ჩვენ, რომ აი დღეს ახლა აი ნახეთ რამ ხი რა
ai meru dauțere, eclo, sașiș zona și șevida, cuegana. Rato șevida, sașiș zona și. America și Elci, am udis la ambos, om, ce ar mă uco de te ce nu omi. Omi, America și Elci, chiar am bus, om și ședit, omi, am cuegana și icneba. Rogor icneba, omi, martivat. Gada adges, premier ministri, om, hoiți doar gada adgeba. Anu, da, e dacă orizala. Erti ambos, ar gada adgebida, meviți la sațghizam, meori ambos, om, a ver gada adgebida, meviți, ar gada adgebida, meviți la sațghizam. Abar are, omi. Practicul ad miva decât om, om, a romeli melci, an eurocaușiri, gama uita dat cu a rom, an heli subleba smouțo de rom, halho, ga analizet, car gada adgit hesimat rom, gadat gomista u bazeda, ase imat nu pasuho, dan, meurem care sunt hatro, ut hraro, kima gram, gușin țin, ce nager, mi vide tista, europis gza gagi xenita, e clar, a ultimatum e sukene, taketa, rogora, iara, a ketă gama din ere, huarari, ragați caușiri, ama șori, som, tcat, rogor, șeizleba, am dros, rog, americis elcida, hvela perzero reacția sa ketept, hvela perze, vigațas, LGBT si sargatare, si mașio. Amas, arun, darun, și mitingi, și icriba, imitum, da, ehla, icribe, ba, uzda, obșiro, când adges premier-ministri, arun, da, ake, tot ganz hade barom, tkven, am poziția, zizia, es, ari tuara, ki de upro stagnația, ari ki e tuara, uprometi da pe rispireva, ari tuara, omizgza, tkven, uți opt hel sa mas, abar atuara, ke te ce pasebas, ramoh te gușinți, tkven, teritorieze, e ce mă pare, baru, isi, cartele biarien. Vince zgaketa. Helis damt kvalit da ukhushi champuchunebelits. Ki magram. Qvelaperi es ert imis natsili kho arari. Kho ar gjis chven kide meramdenet Evropa. Imis gamo rom o esegi realurat amat signali kho ar mir. Me iseti azrim cheba ro opozitsia miigo signali rom chven Evropashi gadavtsqitet es khelisupleba unda tsavides. Da aba tkveni citi aktivuret. Vidre tkven ar gaaketebt raime amas es absoluturat ekhla tu tkven gainteresebda chven eurokavshiris elchtanats vapirebt da eurokavshintanats vapirebt rom mividet chevtet utkhat chveni pozitsia aris martivi chven vambobt ra ari kveqnistvis zalyan kargi lektsia batonebu es qvelaze kargi aris is rom gamovides otsneba da tkvas rom vadamdeli archevnebi Cven arvi hept monatile obas otsneba, bouzo dept național modro obasat armiigos, da mela partia se ukna tertiani sa starto moedani. Sheitsva la kvegana, suliatsva sa kartveloshi vitskhovrebt. Suliatsva. Magram esec ar ari qvela uamaze uketesia is ratsats pironebata parlamenti kvia, kho partiebis da qvelapris monatileobi. Vinmem, romelimem, a vtkvat eurokavshirma, vinem moismina, Vinme saier tot bousmina mesnierebs, mesnierebat akademiaș, romelim elci gina haut mesnierebat akademiaș, misuli. Visați apinaseben, imadgan ireben informațiez. Isini mieciuian uke ramoț on tamat, da amitom elaparakebian imazat samat moț on, dar realobas moț neniseniz. Hrela arasantorub organizația romelis pinasteba gareden, uke gadavida tchuilze. Gadavida imazerum, elaparakost mat dam pinasebleps, Is rats mat atskopt rom uisminon mizgan. Ai es ari realoba dges am kveqanashi. Es ari sakartvelos admi damokidebuleba. Es ar ari datsileba chven es ar gvatsileps Evrokavshirs, ar gvatsileps chven chven Amerikas. Es kho ganadgurda avtoriteti Amerikis da Evropis da kho iseti agar aris. Arts Evropis da arts Amerikis avtoriteti sakartvelosh rogori tsipo tavis droze. A tken dagvichiret valebit Da imit rom sakartvelos mosakhleebi, beurma mashin vtkvit, mets da beurma vtkvit rom es vuvizo rezhimi tsavida imitom rom gavides rats sheileba bevri kveqana gvekceva tavze agerda, gasuli kartvelebis natkva chemodian utskhvelebi da nu gasagebi ekhla vin chemovida da ra mdgomareoba tsa kveqanashi. Da es khalki ro tsavida garet imat ekhla ashinebda eumnebit rom to chven ar mogvispenen sakartveloshi. Chiar când gătrit Europii din realurat amazia la paragida, am văzut că la sesiuni e că nu ai xtebian. Esari este democrația, este normaluri, este damu care bule, ba. Ratomari, xvela zet sudirari, trez, este ori politicuri zala da partea biro da pe respire bule. Amit vin sarge blubs, care zala bi sarge bluben.
am dros, rugur hteba. Rad șeliba metrames guahuen tavze. Națulat imisaru, ce tavze de tertatat, cu atât, opoziția, poziția agarar se bobs. Tavit cu partiul, modi ce am ocalit de es puncte vi. Ai nahe drugurat cu ebs, ai erti partia asta, meure partia, scheli, sahelis ubleu partia asta, meure drugurat cu ebs, greshaus. Sahelis ubleu e ugneba. Roamat arundat, eurocavșir și șescua, dar are amași simacle. Rogorț, opoziția, ikceva, ez realoba imisia rumă, ez eurocavșiris gza arariek. Magna rogorț, helis ubleba ikceva, arces arari eurocavșiris gza. Cvem, ai nahet opoziția asta parogob scuceași, midian de la parogob, halci roședian, tuil se umnebian, tuil. Rom, helis ubleba za arunda arceti punctis ganhorțileva. Celi mesiere bi amboben, teli tragedie, imașiero, helis ubleba, sunt da kvela punctis în suleva. Da, pirikita, sa ciro. Da, scned, matan, da, cuadru, es arvarga cuentan, es arșeizleba cuentan, amisiara, eseni amas asi arela parakebien. Amat pasuhebi, gaugzamnes, isetirom, absolut urat, kvela pers, mices, cuanegza, erčka si amta, corci nebasa, sta kvela pers, da kvela pers. Roca bedavs. Am sitcui suli mișnolobi, bedavs. Ro meeting is ertertim tavari organizatori. Camudis da ambob som, ai vera perega, sixtes capela, saer tot eclesia scoltus da piris pirebis, tu es shedga sixtes capela și es ilaparagos, upro metat, ametabzes, jobs, ilaparagos eclesiam, vidre eclesia zara per zarat kmevineben, dar la paragome ministre bida scoebirom, ai asetirame, bohtada muhteba, eclesiis politizeba isev. Magna meurem care rase ugneba, meurem care ugneba rom, ai zegit saer tot es concerti arugo, cudi iko vingi, raici tu, da se teli Europa ta sugravs, da es gamovida, da es ari, quella pris codne rogur citkujan, čuentan, rabednire baro, ca ara perici, es nici tam so quella perici, a esa quella perici, čuentan, rekla, meru simgeri se šepa sebas davitske ban, poezii šepa sebas davitske bragaca sko, arsebo, ca arame šeleo politikura dragaca šeo paso magram, rekla, huar šele baro, Mancanam ce neveli, kivar, ertet specialul, bar ce magram, me, politicosi var, dreste, mancanam ce neveli, simas, rugur ce va pase, vezi, hvela pers a pase, hvela pers, simgera, muharishkovi, isi se iko, sa se iko, patriarchi, čueni patriarchi, aruce, spars, segi, sire, imgeni, sarumat genel, tam imart, razie, la paraki, gatunebu, patriarchi, ce-au zis, biblies. Rastho, tu ești patriarh, ca Markovi, tertira, es uci ignoroba, sa cam de miude. Rastho, tu ești patriarh, tot imasom, zegi, Biblie si n-am decțat, des. Amas, tot patriarh, da, amis tu izlanți, gaut. Hogamuc, te uci, ai am drept, ce drept, gușin, ai mazerom, es gundevi, romel, zama satare, tu ești patriarh, si n-am decțat. Helisul leba, ihenep, seclesias, satavi, sotva, ai, se tira, mega, ca tai, meore, e brzvis. Rava cu elaperi dau cavit, cu elaperi politize buliam, cu vanași, absolut urat cu elaperi. Absolut urat cu elaperi. Marti vira mea, soda liriul, gada cu elaperi, gada cu elaperi. Trez, genul a direșulis. Eteti, cu elaze, sa interesă, horera, cu gafso, tara, e legenda, trez, stai, spirul, otros da hutel și usule. Sad me moi smi, ne trame. Oz da hutit, cuti, ilapara, ca iertma, meore, mesame, televiziam, cereteli, Rugor azei, cartfeli, caci, mi tu proce, ereteli tuhar. Asi ari la paragheb, gamla hesu. Tu tavi, da, suanairat, muicel, bici tuhar. Da, caci tuhar. Ies cu eba de uharia, rugor gala hes. Absolutul, de cartfeli, caci, me, e ce mi-e pare, baroz cartfeli, biari, înseamnă. Ez la ube dureba, ez. Rugor unda gard, haheli. Americii zaljos teritoria ze vin bez rat sarum da muhtes rogor unda gaartkha kheli ejo mevareba ro kartveli khar da vigatsis davaleba sasuleb rato mar muhta chventan kveganashi rato aretakmeba artsenti da artsmeure partia aretakmeba imas rom lustratsiis kanoni miwigot da bolus khu arari problema imisi gatso rom vins ginda isiqavi tsarmomavlobit ginda Somehi har, Azerbaijaneli har, Ebraeli har, vinți ginda, isi ca, mai bram, vinți odet vin har. Vinți odet vin har. Dacă pe jugapevi, rectorii vinari, sasamartos tam domare vinari, premier ministria, isa, opoziția și vin vinari, pe la sudat gahtevi. Mev la paragopamas, temur, șașieșul, romersați, tavi zdroze, Talian, dit, șefădrebze, mitres,
მე ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფავორიტი მათი, მაგრამ მეუბნებოდნენ, უღალატე შენ ხარს, წამოდი ჩვენთან და ყველაფერი იქნება, ფული რა, ყველაფერი იქნება. Ან ამბობდნენ იმას, რომ ვერავინ ვერ დაწინაურდება ქვეყანაში, ასახელებდნენ ორი ერთგულებასთან თუ არ ჰქონდა კავშირი. Რო გაყვებიდა, მე რო უთხარი, რომ ეს მეწარმე მეთქი, როგორ გახდა მაშინ, არა, მაგაზე ბები აყავდა ებრაელი, ის იციციან. Მეორეს კიდე ვიღაცაზე, ეს რა არის? Galaktion Davidze დღეს მე რო ვთქვა რომ საქართველოს უპირველეს ყოვლისა მე უკვე ფაშისტი ვარ. Ამ დღევანდელი იმის მიხედვით ევროპის, ამიტომ ყველაფრის გაანალიზება, ჩვენი მწერლობის 80% ჩაითვლება ფაშისტურ ნაწარმოებებად. Აი ამ ელემენტარული რამეების გამო. Აი თუნდაც რომ მე რო ვამბობ რომ ესე იგი საქართველოს უპირველეს ყოვლისა, რა არის ამაში? ცუდი ნათქვამი. Არაფერი ხომ? Magram ეს როგორ შეიძლება რომ თქვა თურმე? Აბა ნახეთ შვაბის მოხსენება რაზეა. Ერთ ვინმეს არ უნდა შეეხო და ვინმე იმისი რომელიმე პიროვნების მიმართ რაღაც ის არ უნდა გქონდეს პატარა რაღაც, თორე უკვე ფაშისტს გიწოდებენ. ეს რა კანონები შემოიღეთ ხალხო თქვენ? შექსპირი აღარ გინდათ, ჰიუგო აღარ გინდათ, გოეთი აღარ გინდათ, სერვანტესი აღარ გინდათ, აღარავინ აღარ გინდათ, არავით არის დიდი ფილოსოფოსები და ესენი, აღარავინ აღარ გინდათ, ვინ გინდათ? ვინ გვინდათ? ჩვენ რომელი წერლობა გვინდა? აქ ამათ უნდათ რომ მთელი ეს წერლობა მოისპოს და ესენი რომელი ტუალეტებში წერენ ლექსებს და დედასე და მეფეებზე და რაი რას კადრულობენ, აი ამათი ეპოქა მოვიდა, თუმცა ყველაზე ყველაფრის ის შეგიძლია რომ თქვა და ეს უკვე ლიტერატურა ყოფილა. მდგომარეობა არის ურთულესი ბატონებო. Ჩვენ გვინდა არ გვინდა ომისკენ მივდივართ. Არც ერთი ვიმეორებ. Არავინ არ აკეთებს უცხოეთი საელჩო არ აკეთებს. Მე რო ვიყო დღეს რომელიმე ქვეყნისის ვიტყვირო. ხალხო თქვენ ოპოზიციას ვეთყოდი. თქვენ თუ ევროკავშირისთან გინდათ ამისიისა, რა პრემიერმინისტრი გადადგეს? მე მიუღებლად თული ამ პრემიერმინისტრს. აბსოლუტურად დიპლომატია რა აქვს. Არასორად უნდა შეიძლება რაღაც ვაშკაცური კონდეს ამის იმაში, მაგრამ თქვა ის არ არის დიპლომატია და პრემიერ-მინისტრისგან ასეთი რამე, მაგრამ დღეს აქ ლაპარაკი იმაზე კი არ არის, უნდა წავიდეს თუ არა. ჩვენ ულტიმატუმს მოიყენებ მე. ულტიმატუმს. თანაც ოდის ევროკავშირის მერე ვისთანა, ვისგან მოდის ეს? ხوار არის ეს გადაწყვეტილი გარეთ, რომ ასე უნდა მოხდეს და ვიღაცა უნდა მოაბრუნოს. თქვენ ომი გინდათ ამ ქვეყანაში, არეულობა გინდათ ამ ქვეყანაში გააკეთოთ? Მე ამიტომ ვეუბნები ჩვენს მეგობრებს. ჩვენ ამიტომ გვებძვიან. მე დარწმუნებული ვარ 600, 700 და 1000 უყურებს ახლა, მაგრამ აქ გიჩვენებენ 20, 25, 30, 50, 60. Არა აქვს ამათი ერთი იყოს, მაგრამ იმერც შეუძლია ძალიან ბევრი იმან ვიღაცას უთხრას, ვიღაცასთან ჩამოყალიბდეს, წავიდეს ნელ-ნელა, გავიდეთ ამ იმაზე რომ შევძლოთ და დავდგეთ ერთმანეთთან ხალხო. ჩვენ დღეს აი როგორც არასდროს ისე ჭირდებით ერთმანეთს. Ჩვენ უპირისპირდებით უდიდეს პულს, რომელიც შიგნითაა ოლიგარქებში, გარედან მოდის რუსეთიდან, მოდის ირანიდან, მოდის თურქეთიდან, მოდის დასავლეთიდან ამ პულს. ყველაფერ ამას უპირისპირდებით, უპირისპირდებით სერიოზული პროგრამებით, უპირისპირდებით სიცოცხლის ფასად. დგევართ როგორც რიგითი ჯარისკაცები, ვამბობთ რომ ყოველგვარი ოლიგარქი საქართველოსთვის ტრაგედია და ყოველგვარი ბელადი ტრაგედია. ჩვენ გვაქვს ევროპული გზა, ხომ? ესაა ევროპული გზა. იმიტომ რომ ესაა ქართული ამავე დროს. და მე კი არ მივდივარ ევროპაში, მე ქართულ გზაზე ვდგევარ. და ქართული გზა იმათ უღალატეს ბევრ ამეს ევროპულს, თორე ჩვენ ქართულ გზაზე ვდგევარ. მეცნიერება დგას ქართულ გზაზე. მეცნიერები ამ დღეებში მიმართავთ ჩვენ აი ხუთი დღის განმავლობაში უცხოეთში მცხოვრებ, ერთი 15-20 ქვეყნის ერთ 100-მდე მეცნიერთან ჰქონდა კავშირი ჩვენს მეგობრებს. ყველანი იმ განწყობით არიან, რომ საერთო ენის მოძებნა შეიძლება. ანუ პოლიტიკოსები ვერ პოულობენ საერთო ენას და მეცნიერებს შეუძლიათ საერთო ენის მოძებნა. ჩვენ შვიდ რიცხვში ალბათ ჩამოყალიბდებით, გარდა იმისა, რომ რაღაც მოძრაობის თაობაზე ფიქრობთ, ესე იგი ხალხის და მეცნიერების ერთობა მომავლის საქართველოსთვის. ამასთან ერთად ფიქრობთ იმაზე, რომ აი ჩვენ შევერთეთ სხვადასხვა ქვეყნების მეცნიერებთან, ხელოვნების და კულტურის მოღვაწეებთან და სახელმწიფო და ხელმძღვანელებს უთხრათ, რომ
დღეს საჭირო არის სწორედ ამათი კონტაქტები. Თქვენ რატო წვეთ? Ხალხის ბედს რატო წვეთ? Თქვენ დაქირავებული ხალხი რატო წვეთ თქვენ ყველაფერს? Საქართველოში იქნება თუ ქვეყნის გარეთ რატო წვეთ თქვენ ყველა ბედს მეცნიერებთან დათანხმების გარეშე რატო აკეთებთ ამას ვინ ხართ თქვენ? Რომელ თქვენ ხართ 4 წელი, 3 წელი, 2 წელი და აღარ იქნებით მერე. Მეცნიერება არის მუდმივი. Ჩვენ წავედით იმ გზით, რომელიც საქართველოსთვის კი არა მარტო, არის უნიკალური და სწორი. Და ვამბობთ, რომ ამ ქვეყნის ბატონ პატრონი ხალხია და არა ხელისუფლება. ხელისუფლება არის დაქირავებული და დაქირავებულს მე ვაძლევ დავალებას. Დავალება რომ იქცე კარგად, ამიტომ არის საჭირო ხალხის და მეცნიერების ერთობა, მეცნიერული პროგრამები. Ხედვა გვაქვს სწორი ბატონებო. Მაგრამ ჩვენ რა გჭირდება? Ჩვენ გჭირდებით ერთმანეთს. Ის 10, 15, 20, 200, 300, 500, 1000, 2000 კაცი, რომელიც თქვა და ეხლა ნებისმიერ ჩვენ შეგვიძლია 200, 300, 400 კაცი, როგორც იტყვიან, ვიმუშაო თუ გვინდა ქვეყანა. ეხლა თუ მარტო ეხლა ვინმე ფიქრობსო, მე მზად ვარ სიცოცხლის ფასად დავდგე, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს იმის ისა საშუალება, რომ ჩვენ შევძლოთ ყველაფერი, არ გვაქვს ამის საშუალება. ყველამ რაღაცნაირად უნდა შევეხიდოთ ამას. Ჩვენ განსხვავდებით სხვებისგან, სხვა პარტიაში ფულს არ იგებენ. Აქ საწევროა გადასახდელი. Პარტიაში კი არა, მეცნიერთა კონგრესია ლაპარაკი. Და ვამბობ, რომ ასეთი პიროვნებები რომ ყავს, თქვა ჯუმბერ კობალიანი ჩამოდის და ჩამოსული ეხლა დღეს უნდა შევხვდროდით, ხვალ ზეგ გვექნება შევხვდრა და ნუ აი ძალიან სერიოზული წინადადებები აქვს, მოსაზრებები აქვს და ну ეხა თუ ჯუმბერ კოპალიანმა მოძებნა თავისი გვარი სამი პიროვნება და ასასლარს ისინიდებენ ყველას ხო შეგვიძლია ჩვენ ასე ვიმუშავოთ რა არის 500 კაცს მოძებნა რომ საშუალოდ გამოვიდეს 100-დან 500 და ვიღაცა 500 გადაიხდეს ვიღაცა ასლარს გადაიხდეს მაგრამ საშუალოდ 300 ლარი რომ გამოვიდეს ეს ნიშნავს იმას რომ ხო 500 კაცისგან ესე იგი 150000 ლარზე ავა ეს და ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ გადავარჩინეთ ქვეყანას ივანიშვილიც, სააკაშვილიც, ინტელიგენციაც, განათლებაც, კულტურაც, ყველა და ქვეყანა გადავარჩინეთ. ამაზე თუ არის თქმა, თანაც მეცნიერები ამბობენ, ჩვენ არაფერი არ გვინდა, ან შეასრულეთ, რაც არის და თუ თქვენ ამბობთ, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება, ჩვენ დავაკომპლექტებთ იმ პრინციპების მიხედვით, ხალხთან ერთად დავაკომპლექტებთ ამას და 2 წელი მოგვეცით და 2 წელში თუ არ შეიცვლება ეს ქვეყანა, რაც გინდათ მე თქვით. Amaze უკეთესი სიტყვა. Sad da ვისგან გაგიგონიათ. Tan ყველაფერი დევს. Აი აგერ ვიმეორებ, რომ ეგ ვინმე მოიტანოს და გაჩვენოს, რომ აი ასე შეკრულად აქვს პროგრამები მოცემული. Აი ასე შეკრულად. ჩამოყალიბებულად. Და ის კიდევ რაც 21 პუნქტია. დღეს ბატონი გენო ნადირაშვილის იმაზე რო ვიყავი, მოვიდა რამდენიმე პიროვნება და მითხეს, რომ ჩვენ ეს პროგრამა გავეცარით. Დამირიგა ამა და ამ კაცმა მოგცა დიდი მადლობა მას აუღია ჩვენგან და არიგა უბანში. აი ეს არის საქმე უკვე. დაიღო და არიგა. ამას რა პრობლემა უნდა? კარგი, ფულის ის არ შეგიძლია. დარიგება ხო შეგიძლია ამის ვიღაცასთან ხო მიიტანო, ვიღაცას აუკითხო, ვინც კითხვა არის ის? ხალხო, ჩვენ დღეს არნახულად, ჩვენი ერთობა არნახულად ჭირდება დღეს საქართველოს. ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით საქართველოსთვის. Ეს არის დღეს მთავარი, აი რომელსაც მე გამოდივარი, რომ იმდენად საინტერესო პიროვნებამ რამდენიმე ჩემმა და მიმოწერა მქონდა, მე არ ვკარგავ დროს, დრო მიდის ყველაფერი, მაგრამ არ ვკარგავ მინდა რომ ადამიანი, რომელიც ხედავ რომ რაციონალური არის, რაციონალური ჰეგელის რაციონალობით ამსაუბრობ, ამ შემთხვევაში რაღაც სიკეთე ჩანს ადამიანში, მინდა რომ იმერთი სიკეთე, ნუ ამ ლანძღავდეს, მაგინებდეს რაღაცას, მინდა რომ იმერთი სიკეთე ჩავეჭიდო და აი გავაკეთოთ ისეთი რამ რომ როგორმე წამოვიყვანო თავი მასზე და ეუბნები აბატონო პროგრამები, აბატონო ხედვა, აბატონო პოზიცია, ეუბნებით იმას, რომ აი ახლა აგერ შვიჩი გვექნება რაღაც, ხომ მე მივდივართ პრემიერ-მინისტრთან, რაღაც თუ არ შეხვდება პრემიერ-მინისტრი, ყველამ უნდა ვიმოქმედოთ ამის ვიღაცა წეროთ, წერილები აგერ რომ 1000 ისინია, ბევრი წერს და გვეუბნება, მე დავდე პრემიერ-მინისტრის იმაზე თქვენი გამოსვლა, მე მივწერე იქ 1000 რამე აქვს თქვა გამოსვლებია ტელევიზიების უკან კეთდება კომენტარები. Რა პრობლემაა იქ რომ ვინმე შეიტანოს და თქვას დადოს თუნდაც მე რომ დავდებ თემურ შაშიაშვილი იტყვია რომ აი ახლა ამან პირიქით გადადეთ ეს იმედის პროგრამა, მეცნიერთა პროგრამა, გაიტანეთ ყველგან სადაც კი შეიძლება, ყველგან ხალხო,
ჩვენ ხელები, ხელები დავიკაპიცოთ ყველამ, გეხვეწებით, გემუდარებით. მდგომარეობა არის ურთულესი ხალხო. Urtulesi ეს მდგომარეობა, პეტკებადი ეს მდგომარეობა, პეტკებადი. Და რა აქვს დაგეგმილი კიდე გარედან სხვას, ჩვენ არ ვიცით ეს. Ფული აქვს, ხალხი ყავს, გამყიდველები ყავს გვერდით, ყველაფერი, ყველა პარტიაში ყავს გამყიდველები. A tu ești origoni, a discursi romeli zaipșia, odseba, mi-a rogamo vidar, am deni me pirumneba, da, vitom am simis, esari, vitom am zis, tu n-ai gada arcinu, draga, sada, bizine, vanișuli. Tu tavi, da, depta, tide, gider, da, gada, gada, da, șa, șie, ce nu pot tavi supali, ne bid la baraci. Tu tken, ica, ca, depta, tide, la baraci, da, gide, rare, me roța, ic neba, vitkui, tu rame, da, sat, pelit, cu iegla. Rascuiam, hvalda, zegit, cu, tu iubeba, gvegana. Ეს ისეთი რამეები აშკარაა რომ ესე იგი აბსოლუტურად არაკვალიფიციური კადრები დგას ამის უკან არაკვალიფიციური ან შეიძლება არავის არ უსმენს კიდევაც ეს ახლა ვისაც გონი ახლა რომ ბიძინევანიშვილი პოლიტიკაში არ ერევა ახლა მსღაფრებს ვის უნდა იმას უკითხოს ახლა პირიქით ახლა რო ერევა ისე უნდა დარიცის რაც იცის ისაკეთოს ხო ჯობია გეძგინებათ ახლა ამას ვამბობ, მაგრამ მე ფეხლისთვის სასიკეთოდ ვამბობ, თორე ახლა ბიძინა ივანიშვილი მხოლოდ ასე გადარჩება, როგორც ჩვენ ლაპარაკობთ. Და ის, როგორც ესენი გამოვიდნენ და რაღაცები დაიწყეს, ეს კიდე უფრო დაძაბავს სიტუაციას. Კიდე უფრო ძაბავს, კიდე უფრო ართულებს მდგომარეობას. დღეს დაძაბულობის დრო არ არის ხალხო. ხალხმაც უნდა დავწეროთ ყველგან, რომ ძლიერები თანამშრომლობენ, სუსტები პირისპირდებიან. Რა თუნდა ამას ორივე პოლიტიკური პარტია არის სუსტი. Რაღაცა ვიღაცა მე ამისი მომწერა რომ ეხა ბატონო თემურ თქვენ ჯერათ რომ ოცნება გამოაცხადებს ვადამდელ არჩევნებს და ოცნება იტყვის იმას რომ მე არ ვიღებ მონაწილეობას. Მე კი არ მჯერა. Მე ვამბობ საქართველოსთვის რა ჯობს. Ეს არის საქართველოს ვიზიტით რა დღეს. Რამდენი ვინმეს გაუკეთებია. Მეფე წავიდა იცოდა რომ თავს მოჭრიდნენ. Მაგრამ თქვა რა რო არ წავიდე აგვაციო კებენო და წავიდა და მოჭრეს თავი. იცოდა რომ ეს ასე იქნებოდა. Და ჩვენ ეს ისტორია გვაქვს, ჩვენ ამ ისტორიის ქვეყანა ვარ ჩვენ. Და როგორ შეიძლება რომ აი ასე უყუროთ ახლა ჩვენ ამ იმას და მე გეუბნები რომ გეთანხმებით მე კი არ მჯერა რომ ის ამას გააკეთებს. Უფრო მეც გეტყვით. ნაციონალურ მოძრაობასაც აქვს შანსი რომ გამოვიდეს და თქვას რომ კაი რა, ესე იგი ჩვენ ამ ორმა პარტიამ მოწმებდა ნაციონალურ მოძრაობამ ივანიშვილისა და სააკაშვილის იმან ყველაფერი აი ეგ მივიყვანეთ აქამდე. აი ჩვენ გავდივართ თამაშიდან. Და იგივეს მიმართავთ ოცნებას, გააკეთე ეს. Რო არ გავიდეს ოცნება თამაშიდან, ხალხი ოცნებას არ მიცემს ხმას. ხალხი ოცნებას აძლევს ხმას მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობაც მონაწილეობს. Და ნაციონალური მოძრაობას აძლევს ხმას მაშინ, როდესაც ოცნებას მონაწილეობს. Აბა არც ერთმა არ მიიღოს მონაწილეობა და ერთნაირი სასტარტო მოედანი ქონდეს. Ჩვენ სულ არ მივიღებთ ბატონებო, მე ამაზე არ მაქვს საუბარი. Მე პირიქით ვთავაზობ იმას, რომ პიროვნებათა პარლამენტის იდეა, რომელიც პესიერების გამოდის, არის უნიკალური პროფესორულების პარლამენტი, რომ პარტიებს გარეთ უფრო საინტერესო ხალხია ქვეყნის მომავლისთვის, ვიდრე პარტიებში და მოდით გამოვიყენოთ ახლა ეს ბერკეტი და პარტიებსაც დაუბრუნოთ, პარტიების გადავარჩინოთ და პარტიებსაც დაუბრუნოთ რაღაც მისი ავტორიტეტი, რომ განულებულია პარტიების ავტორიტეტი. ხო ხედავ პარტიათა ლიდერების გამოჩენა უკვე ხალხში იწვევს საშინლად მძიმე რეაქციას. აქამდე მივიყვანეთ ჩვენ ეს ქვეყანა. აქამდე მივიყვანეთ. Და რა არის ამაში, რომ გამოხვიდა და თქვა, რომ მე ოცნება უარს ვამბობ არჩევნებში, ვაცხადებ ვადამდელ არჩევნებს, მე ვარს ვამბობ ამ მონაწილეობაზე არჩევნებში, ჩვენ ამ ორმა პარტიამ, ესე იგი შექმენით აი ესეთი რამ, ჩვენ გავალთ გვერდზე, ვიქნებით, რაღაც გარკვეული პერიოდი მოემზადებით, რეორგანიზაციას გავაკეთებთ, და ასე რომ თუ შეძლებთ მერე მოგრუნდებით თუ არა და ნუ ღმერთმა ხელი მომართოს ვინც მოვა, მაგრამ ისე კი არა რომ მიუშვა თავის ნებაზე. ერთნაირი სასტარტო მოედანი, არავით არის კვალიფიციური, არაკვალიფიციური და მოусმინოთ მეცნიერებს, რა თქმის მათ, ვისგან უნდა შედგებოდეს პიროვნებათა პარლამენტი, ვინც დაფინანსდა ივანიშვილისგან, ვინც დაფინანსდა სოროსისგან, დასავლეთისგან, რუსეთისგან, ვიღა ეს ყველაფერი ძალიან ადვილი იმ ხალხისგან, იმ ხალხს უკვე აღარ უნდა მივცეთ რეკომენდაცია. ეჭვი როგორ აქვს რა, ამ ტელევიზიებს როგორ ამუშავებენ, ან ეს ხალხი და ეს ოფიცები როგორ გახსნეს და რაღაცა, საიდან ან ამ მიტინგებს და იმას როგორ ატარებენ, იმათ აღარ უნდა მივცეთ ხმა.
Tu gvinda pe Canada, tu ar gvinda pe Canada, isot picrop, dimas, a ce mi-ți bagați ea, ce mi-e gubaria, ce mi-e natesavi, natesavi, partii stau numare de ichne, bragața, mi-e mergos, tu am princip zia la paraghi, ideu prometa da ocupat cu Canada sa mașini. Mecnereba, zusti, hedva, da, amas, ase, advilat, ase, nu șem hedau, ce n-am imas, nu șem hedau. Es, uprodiri, mecnereba, politica უფრო დიდი მეცნიერება ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. Და აი სწორედ ჩვენ ამ შემთხვევაში გუნდი ეს გუნდი, ანუ მეცნიერები ხედავენ პოლიტიკას როგორც ერთ-ერთ ყველაზე უძლიერეს მეცნიერებას. Და ამ თვალსაზრისით ჩამოაყალიბეს შერჩევა როგორ უნდა მოხდეს პიროვნებათა პარლამენტის პროგრამები როგორ დაიწეროს, რატო უნდა იყოს ტელევიზია ერთი თავისუფალი და ყველაფერი ესე და ან რატომ არის რომ ამბობენ ისინი რომ ერთმა პარტიამ რომ თქვა უარი ოცნება და გამოცხადეს და ერთნაირი სასტარტო მოედნით და რაღაც შეიცვალოს ძალიან ბევრი რამ. Ჩვენ ქვეყანა ამოისუნთქავ, ჩვენ რა გვინდა? ხელისუფლებაში ჩვენ რო ვიყოთ, ესაა მთავარი, თუ ქვეყანა იყოს კარგად. Ისე ჩვენ რო ვართ ქვეყანაში, ხალხი სიმწრისგან ღაფავს სულს. Და თუ ჩვენი წასვლით ხალხი კარგად იქნება, რა პრობლემა გაქვს? თანაც რაზეა ლაპარაკი რომ ორი წლის მერე ტარდება ნდობის რეფერენდუმი, ხო? Da programele pe care le am ucalit pe bulie. Kibaton, Garmichilot, Ramdeni Hania, mă uco de ce nimă stau, am votat, ceti, oci, oci, da, hutit, suti, mogueți, trebuie, tava, televiziești, rom, etic, viris, garmoloba și ți-a vechit hot. Es o de etic, puncti de ți-a vechit, ar va ginute ce nimă programe. Tu radu ghișinie, tu ar va ghes programele. Tu era, halhia, i se de uco din arino, vergai, ghețe, ar ghidera, are uco de. Când arăperi argagacie, da, programele mi-au înțeles. Te ce am ocalit pe bulie? Mi-e vermea, că ca ținomeni zambob, și am vigat să șele, va condes, nu s-a zrebaru, raga ce am sualo, da, am atât, nu e normal, nu e. Arabi narambob, schide, ima som, esari sabolo, da, șele, va șeit sualo, spiriki, da, hvecot, șeit sualo, tu gnet, hvela peri, șeit sualo, mă grăb. Ce am ocalit pe sorad? Ce am ocalit pe sorad? Ce am ocalit pe sorad? Da, piri, spire, bis, gzit. Opoziția e ubneba, haos, atcuieb, sunt helisubleba, zarum, dar ce tip punctis, mireba? Ce-am pirikit, v-am bombardat, helisublebi, zube dureba, aris, izda, ferni zube dureba, aisom, hela punctis, mireba, unda, da pasuhebi, gaugzavna, iseti, romanșic, cartuli, arit, damci rebuli, dakeni nebuli. Ce-am eu nebit opoziția, scuieb, tuihat. Rota haos se ubnebit, rom, helisubleba, zarum, dar ce tip punctis, mireba? Ჩვენ ბრალდებთ ხელისუფლებას და ბრალდებთ თქვენ ოპოზიციას, რომ თქვენ ყველა პუნქტის მიღება გინდათ. Და ყველა პუნქტი ქართულ ტრადიციებს დიდ შეურაცხყოფას აღენებს. Და მთავარი ილიასეულ გამონათქვამს, რომ ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს, ამას ანადგურებს. Არავინ არ გვინდა, არც ნიკო ნიკოლაძე გვინდა, არც ულხა საბორბელიანი გვინდა, არც ესე იგი Galaction Davidze Binda Arts, Muhran Machavarian Binda Arts, Akakitze Reteli Binda Arts, Nico Nicolae Binda Arts, Dimitri Uznadze Binda, Segia, Vin Binda Arts, Ioane Petrici Binda, Halko, Vin Binda, Gamal, Vin Halt, Kwenda Vinvar, Chwen, Am Halkis Gareche, Vinvar, Chwen, Chwen, Didi Mepe Ebis Gareche, Ruania Ebenda, Gareda Ropina Steba, Emitro Lanzgon, Erekle Mepe, David Hamashene Belit, Georgi Pskinvalle, Tamar Mepe, Rae Bida Uceres, Im Halkvaro Levit, Meeting Nerze Gamodian. Ragați, hounda, condes, ghirsebis, îi se ciunt visara. Nahete, ghir, saprangetis, îi se ramoht, erdgame și amohot se steli isini. Saprangetis revoluția ta, îți mobilu. Revoluția rar, revoluția ar fi sobri viciuleba. Hvela pe rilat smohta, zagatelo și arce din revoluția arico. Hvela ego gadatria leba. Revoluția s-o ambo cvenehla. Ezaris rogoli revoluția. Puli suplebis, kvetnidan, nici suplebis, kvetnis genanu, fi sobri viciuleba bihteba. Ce am avut rom? Dres, hvela, ureps, uprosi rogor, hasiacia. Da, i ceva i mis mihedui. Ce am avut? Vectorii unde se ițualos. Ce nu deșem că tot halhi rogor, hasiacia, dar a uprosi. Da, halhi s hasiati, dar am uvidet. Anu, ce am la paragom? Martelați, revoluția ze, magram ara cucis, ara tankit, ara hmlit, ara topit, ara meciul la paragom, intelectit, intelectualul revoluția ze, halhu, adamianebo. Ce am care s-o
ისევე როგორ დიდი მადლობა თქვენ უამრავი ამას იზიარებდა 21 პუნქტს და ყველაფერამას და მოდით რა გავერტიანდეთ ხალხო ადამიანებო მოდით რა გავერტიანდეთ მე ძალიან ბევრი რამ არ მინდა რომ ეხლა აიგერ სულ 7-8 წუთი დარჩა კიდე 2 საათს გავლომებში და არც ეს მინდა ესო გამოვიყენო და უბრალოდ მინდა გითხრათ რომ რაღაც ცუდი სუნი უდის გარედან ხომ არ არის დაგეგმილი ყველაფერი რაც ქვეყანაში ხდება ამას ვერ გაბედავდნენ ესენი ესენი გარედან დაფინანსებული ხალხია. გარედან დაფინანსებული ხალხი ამის გამბედავი არ არის. და თუ თქვენგან გარედან დაფინანსებული ვინც დააფინანსეთ ესენი და ესენი ამას აკეთებენ, ამათ ომისკენ მიყავთ ქვეყანა. პრინციპი თუ არ უნდა გადადგეს პრემიერ-მინისტრი, თუ არ გადადგება ჩვენი ვიცით როგორ მოიქცევით და ხელისუფლების პასუხი არ გადადგება პრემიერ-მინისტრი და თქვენ თუ არ გაჩუმდებით ჩვენ ვიცით როგორ მოგექცევით ეს არის ომის გზა. ომის გზა. თავს მოხეული გარედან. Და იმ დროს, როდესაც ქვეყანაში გჭირდება ერთობა. Ამას ხო დაფიქრება უნდა. ჩვენ ვიწვევთ, გამოვიწვიეთ ყველა, დაურეკეთ და უთხარით ბევრი ვინმეს, რომ მოდით და დავსხდეთ და დავილაპარაკოთ ერთი, ნუ ვთქვათ აი ამ საკითხებზე, მაგრამ არავის არაფერი არ უნდა. როგორც კი შეხვდები თქვათ ოპოზიციურ პარტიებს გეუბნებიან. შეგიძლია მოგვეხმარო ხელისუფლების დამხობაში მოგვეხმარო. სხვა მეტი არ გვაინტერესებს. მიხვალ ხელისუფლებაში და გეუბნება. თქვენ შეგიძლიათ მოგვეხმაროთ აი ამათ განადგურებაში. სხვა მეტი არ გვაინტერესებს. ხალხო, განადგურება ამ თავარი. ქვეყანაში სიტუაციის შეცვლა ამ თავარი. მეცნიერთა კონგრესის პროგრამა წლის სიტუაციას. თქვენ იბძვით კამერისთვის. მეცნიერთა კონგრესი იბძვის მომავლის საქართველოსთვის. ეს არის ცადა დედამიწა ისე განსხვავდება ერთმანეთს. ეს შეხედულებები და ისინი ცადა დედამიწა ისე განსხვავდება ერთმანეთისგან. თუნდაც 20 კაცი ვიყოთ ჩვენ დღეს ვინც ვართ ერთმანეთის საზოზე. ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ შეგვიძლია უკვე ორ შაბათს 20-20 კაცი რომ დავამატოთ 20 კაცმა 400 ხდებით. 400-მა მე 20-ს რომ დავამატოთ კიდე უკვე 8000 ხდებით. და 8000-მა რომ 5 დღის განმავლობაში ესე იგი 100 კაცი დავამატოთ მთლიანად ჯამში რამდენიმე ჯერადა და მას ეს 800000-ია დამთავრებულია ყველაფერი. დამთავრებული. მე ვეთანხმები, ვთქვი და ვიმეორებ იმას რომ ჩვენ პრინციპები რაც გვაქვს ჩამოყალიბებული აი ამ ვალებთან დაკავშირებით ჩვენ გამოვაქვეყნებთ უბაზე რომ აი ვისაც დარჩა ვალები გადახდილი და გადაიხადა ძალიან ბევრი და ამას ემატება კიდე რომ ძალიან დიდი ფული აქვს გამგზავრული თავენთ ოჯახებისთვის ამათ უნდა გაუნულდეს აქ ყველაფერი და რაც მთავარია ემიგრანტებს და ქვეყნის შიგნით ვისაც პროგრამა აქვს ვისაც ვალი ქონდა ჯო სახელმწიფოსგან ერგება ხალხს ფული ხალხო ბანკებში ქონდა შეტანილი ფული ის ბანკირები და ესე იგი თავზე აზიან დღეს ქვეყანას ხალხის ფულით ხალხისთვის წართმეული პულით ხალხს ებატონობენ. დაუბრუნეთ პული ხალხს. ეს არის ერთ-ერთი სერიოზული პროგრამა. პროცენტები დაწეით. აი ამისი მე ბოლო 2 წუთი მინდა დაუთმო გუშინ წინ უსმინე ამ ტელევიზიით ქაბატონმა ლუარა ნიჟარაძემ რომ მე ცუდად გავხდი. ცუდად გავხდი ბატონებო მოусმინეთ თქვენ ნახეთ ის გადაცემა რა არის რას ლაპარაკობენ როგორ ჭკვიანურად როგორ კარგად როგორი უკვე როგორი აკადემიურია ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც წავიდა უცხოეთში და აღარ არ უკვე ხფოს ახტაცებით აღარ საუბრობს იმიტომ რომ იცის მან ევროპა იცის მან რას ნიშნავს ამერიკა რას ნიშნავს რუსეთი რას ნიშნავს თურქეთი რას ნიშნავს ირანი ნახა ეს ყველაფერი საკუთარი თვალით ნახა ყველაფერი ეს და ხფოს ახტაცებით აღარ საუბრობს ხფოს ახტაცებით საუბარი დარჩა საქართველოსში ჩვენ გოგონია რომ ქვეყნის გადარჩენა სხვაგან არის. ჩვენ რას ვამბობთ? რა განსხვავებაა ჩვენსა და აი თქვა ხელისუფლების და ისინი ოპოზიცია ამბობს, ჩვენ ევროპაში თუ შევალთ ვიცხოვრებთ კარგად. ტყუილია. ტყუილი ეს. ჩვენ ევროპაში შესვით ვერ ვიცხოვრებთ კარგად. ჩვენ ვამბობთ, მოდით გავაკეთოთ ყველაფერი ისე რომ ვიცხოვროთ კარგად და ევროპა შეგვეხვეწება. რომელია სწორი ბატონებო განსაჯეთ თქვენ? თქვენ ხომ ძალიან კარგად იცით რომ ხვალ ზეგ
Gerati, oțe uzda hutițeli, ce nimim rebi caravnara, es candidat, ide pociuani ca betia. Magram davane butau ia mimas. Hovici, zalian carga, drogul schimb, cu atât gahte bira, ca să inci ciuve getuien, așen, ai rogul zakam de ratuare, ari tambako sarmuie, ba sakapiluș, ratu gahanat gurez, dargi, tkezo, tambako, tkezo, sakpiarari, squat sarmuie, ratu, ca tradițiuni, lagodeș, jacaraș, ce întâi, unicaluri, da mie, bico, da sau țari plantație, bico, gahanat gurde. Cuitrez, ce ai tkezo, sakpiarari? Ratu, ca Swissi sakne, ce ni arari? Cuitrez, deci hovileba, tkezo, sakpiarari? Rari, tkezo, sakpiarari, turismi. Gahanat gure, sasiagar. Segi, Espaneti, Italia, da, Saberzneti, Canad Gurebulia, Ugaria Lura, turismit, turismit, drugul ce leva, Canad Gurebulia, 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 Ești aclarat, bă, mă, oțit sclisin, dau țară, da, e sa zi, ar șemis, lui, drum, mi-e nache dizicură, te se nicuie la peri. Roțam nache, rom, Adamia se unebian, arda te suez, da, pus ghihti. Anu, ugegmaps, cosplani, rocvio, da, adre, i se ugegmaps. Ama zi, ci se smosahleu, bă, ci se scuie la peri, rom, raikneba, doruguricneba. Araperi arici, ce cu araperi, arui umnebit, ca să ce cu aruamu, ce nu vart martali, ce nu mă pot imagina, dav schidet, davi la paragon. Cven, gunț, mecnierebs, scame biarbinda, tanam de obi biarbinda, magra mecnierebs, da, aus programa, rogor gahte, sa cartelul zlieri kvehana. Zlieri kvehana, sangari, sucev schuela. Mev nahere, ce avedi, pirveli, mevihavi pirveli. Romelit Savida, America și Pirveli, Meri, Romelit Savida, Ortfian, Segei, Rogor, Zvoricvit, Romicu, Espirveli, Meri, Havi, Othmozdat Samecelši, Kent Brown, Matavi, Moikla, Madloba, Masta, Peuri Ramda, nu Ikatski de Sasauli Ramda, Bishemun Tavazesta, Ragac Magram, Memiuhti Rom, Esiko, Čveni Dagabalebis Gza. Miuhti Amas, Tkel Vigaca Gihueba, Dame, Sakutari Mazem Nahe, Voda Peruca, Ramdeni Zginda Pulica, Aide Ogond. Sescia, te ses, gadahta unde, verihti, ola perimatie. Es marti viramie. Institutul Iroșev untavaze, samo ce atascați, universitatea ca vache tot cu taișiu. Agarmine, rogaufe, rogit he vini sau ismetki, tu cartele vii sau lian, americii din ceamul din Europii din, desetesc cu acme bidan, copilii sau ce da ca și zara, odcres, aprigi din, meu pasul, aprica și așenet. Aprică lebis visistul drauna, putaiși. Me uare tu cu mașini. Oți da atâta să ormuți atâta să-i gota, au venit să o bărie, că trebuie să amuți atâta să la paragome. E business e de de. Dar aris, șoabis programa, arion cu la peri, te-am sopleuși. Vine să armă udgenia, putaiși, ce-am usuli. E clar, că tau idan araperi, vara, huti atâți li smere. Rom, tu ca ce-am uida, oți da atâta ormuți atâta să-i aprică lebis. Vine să armă udgenia, era aicne, băieți. Ara de sa acea de buni cu la peci. Ara ce huarvici te ce mechivici, mă gram huarvici te rehafpa. Dacă e de scoam iznebie, cea de buni, agața la țel. Har sunt hrat cu la peri. Dacă va tot ase. Am i tot dialog i s-a cedo. Ara este romet cu la peri vici. Am bept cu ans cu avin mem. Me ase gabedul la capara copii, mi tot mestie în analiză subiectului. Me verna hed, că sverce ti moxeneva. Taurobis, dar am taurobis. Romelis mesnierul analizăm secnuba. Cuale la paragoz, vigața, ragața, dauță, rada, vigața, vigața, zbunusmina, cuceași, ragața, izgoni, baciuletit, construcție, zăda, care voli mosa nebeli. Ce am ce deba analiticuri, hrma, sapuzuliani, cuernis momoval ze orientire voli, sadați, mesnierebi, arna hula darian, șesuli si hrmeși. Da, pasul izgemlu bage voli. Esc ce deba ceven. Esaris mesnierta congresi. Esari esgza. Gindat, patonemu, cavertiandet. Cven, vambut. Mesnierta congresi arientiran. Cair, uarda, bicinul, care, ce nu vambut? Upaltan, unde avem tot martale. Upaltan, simat, creare, sakutar, sindistan. Rogor, sulhan, saba, ambut, da, sindis, iar goleba, imam, hilebeli. Sakutar, ma sindis, va vere cargat cu, se ghi, guram, tot ce ar așa urma. Țili sin, oela sa accepti orițami, rodesa titul, ma ciotagan, ma vicit vinvart.
Sindisi are goniba imam chilebeli. Ce nu da vicot, sakutar sindis tal martali. Upaltar nu da vicot martali, haltar vicot martali. Merera aragața ruargamova. Zarnișna, sima som, damarcati. Damarcati, iz vin zara sorig zit midis. Ertikacitski, tu iz sorig zit midis iz gamar djubulie. Ivi do isari uplizgse. Da upali argacireus amas. Im sakmes argacireus. Magram im kvekanaski gacireus. Sadats ertikacitski ar ikneba, romelits khalkhis ganchobit da momavis kvekmes momavis interesebit labarakobs. Dideba upals. Rom sakartveloshi uamravi aseti. Da eseni arian mesnierebashi, kulturashi, khelovnebashi. Eseni arian digit adamianebshi. Romlemats daivitsqes qvelaperi ametabze sagutari piradi da amboben. Chven tsaltsalke veramini ver gavimarjobt am kveqanashi. Chven dges gvcirdeba didi ertoba momavlis sakartvelosvis. Chven dges gvcirdeba khalkhis da mesnierta ertoba. Chven dges gvcirdeba kveqanashi darchenilta. Da ქვეყნის gare წასულ ემიგრანტთა შეერთება მეცნიერთა პროგრამებში. Ხო არ ამობენ მეცნიერები ჩვენთან მოდითო. მეცნიერები ამობენ გავერთიანდეთ პროგრამებში. ეს პროგრამები გითხარით დაწერილია. რა შესაძლებელია შემცვალოთ. სულიად განსხვავებულია ჩვენი გზა. ჩვენი გზა არის რთული, ძნელი, ძიმე. ადვილია ძალიან ლანძღო ერთი ქვეყანა და გაეგო ფეხქვეშ მეორეს. Ეს არ არის ქართული. Საქართველო არ შეიძლება იყოს სხვა ქვეყნების ინტერესთა დაჯახების ადგილი. Საქართველო უნდა იყოს ქართულ ინტერესზე სხვა ქვეყნების ინტერესთა ზედების ადგილი. ესაა მეცნიერთა პოზიცია. Ჩვენ დავიწყეთ უკვე დისკუსია ეროვნული დოქტრინა რას ნიშნავს ის და როგორ უნდა შედგეს ეროვნული დოქტრინა. Ჩვენ თუ ეს შეხვედრა შედგება პრემიერ-მინისტრ ერთ-ერთი მთავარი იქნება. Შეიქმნას გუნდი, ყველა უნივერსიტეტი ჩართოს და დაიწყოს, რომ დაიწეროს რას ნიშნავს ეროვნული დოქტრინა. Და ყველამ თქვა, რომ ეროვნული დოქტრინა ვისთანაც მივდივარ საუბარზე, ეს არის ის, რისგანაც არ გადავდივართ. Ქვეყანას არ აქვს კონსტიტუცია. Ქვეყნის კონსტიტუცია არის პარტიული. Ის არ გამოხატავს ხალხის ინტერესებს. Ჩვენ გვჭირდება ხალხის ინტერესების გამომხატველი ეროვნული დოქტრინა. Ეროვნული დოქტრინა, რომელიც მოდის სიღრმეებიდან და უყურებს დიდ მომავალს. Da ის არ ეყდრობა, მე ვარ დღეს ხელმძღვანელი და აი ამიტომ ჩემი ინტერესები უნდა იყოს აქ დაცული. ერის ინტერესები, სახელმწიფოს ინტერესები არის ყველაზე დიდი, ყველაზე მთავარი. Ამ პროგრამას ააწერია იმედის პროგრამა. Და რა რით იწყება? Მიზანია სამშობლო და ადამიანი. Სხვა ყველაფერი ხელისუფლების ჩათვლით საშუალება ამ მიზნის მისაღწევად. Ხელისუფლება ნუ იუფროსებით და ხალხო ნუ იუფროსებთ თქვენ მსახურს. ხელისუფალი არის მსახური და არ შეიძლება მსახური იყოს უფროსი. გვინდა მომავალი ასია. ესაა მეცნიერთა პროგრამა. Თურმე შეკითხვები არის კიდე მე ამას მოუყვები ყველაფერს მე კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ მე ძალიან შეშინებული ვარ იმ სიტუაციით იმით რომ მე ვნახე ეს მოვლენები გავიარეთ ჩვენ. Da gaviaret ეს ყველაფერი. Da ვამაყობ იმით რომ მომესმინა პრეზიდენტისთვის რომელიც მეუბნებოდა რომ არ წაფიდე არ დახვდე იმ ტანკებს ეს არ გააკეთე რომ მომესმინა შეიძლება რომ სამჯერ ოთხჯერ სამოქალაქო ომი დაწყებულიყო საქართველოში. ქუთაისმა იმერეთმა რამდენჯერმე ააცილა სამოქალაქო ომი საქართველოს და მე დღესაც ვამბობ რომ დღესაც შეუძლია ეროვნული განწყობის ადამიანებს თელ საქართველოში. თბილისმა დაკარგა ეროვნული სახე. ეს არ არის ცუდი ნათქვამი, ეს არის თბილისელების სასარგებლოდ ნათქვამი, იმიტომ რომ ჩამოვედით ყველანი თბილისში და ვიქცევით ისე, რომ ჩვენ პრაქტიკულად ეროვნული გავთელეთ ფეხვეში. Და თბილისელები უფრო დაიჩაგდნენ თბილისში, უცხოელების ჩამოსვლით და ჩვენი ჩამოსვლით. Ჩვენ დღეს რეალურად, როგორც მე-20 საუკუნის დასაწყისში, თბილისი არ იყო ქართული ქალაქი. Და ვინ გადაარჩინა დასავლეთ საქართველომ? სამეგრელომ, იმერეთმა, ქუთაისმა, გურიამ, დასავლეთ საქართველომ მთლიანად. დადგა ეს მომენტი. დადგა ეს მომენტი იმაზე მწარედ, ვიდრე ჩვენ ეს არ მოგვიდგენია. ჩვენი ამოცანა ამ ეტაპზე არის, რომ სისხლის ღრუ ავაცილოთ ქვეყანას, ომი ავაცილოთ ქვეყანას,
და პირისპირება ავაცილოთ ქვეყანას, მოვიცილოთ ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ამით გადავარჩინოთ ისინიც, ბიძინა ივანიშვილს თავისი ადგილი მიუჩინოთ, ამით გადავარჩინოთ, ძალიან გაუვიდა თავს, ძალიან გაუვიდა და დიდი ამბიციები აქვს მიხეილ სააკაშვილს და მასაც თავისი ადგილი მიუჩინოთ, ყველანი ვჭირდებით ჩვენ ამ ქვეყანას, მაგრამ ყოველგვარი ამბიციების გარეშე. Ჩვენ ჭირდებით ამ ქვეყანას როგორც რიგით ჯარისკაცები. Დიდი მადლობა.